ნაყინი თანაც ზაფხულის ცხელ დღეებში ალბათ ცოტაც უნახავს ისეთს ვისაც ნაყინი არ უყვარს პირველ რიგში ეს გემრიელი პროდუქტი დიდი პოპულარობით ბავშვებში სარგებლობს თუმცა დიდებიც მას სიამოვნებით მიირთმევენ მაგრამ აბა თუ დაფიქრებულა ვინმე იმაზე თუ რას ჭამს ასეთ სიამოვნებით რა შემადგენლობა ამა თუ იმ ნაყინში რისგან ამზადებენ მას და არის თუ არა იქ ჯანმრთელობისთვის საშიში ნივთიერებები ხშირად იყიდება ჭიქის ნაყინი, არ ვიცი ფასის გამო თუ და ასევე იყიდება გემრიელი, ნუვო, ლოლო. არ აქვს მაინც ამის ფასის მნიშვნელობა, მაგრამ უკეთესად ჭიქის ნაყინი რატომღაც. უფრო გემრიელი რომელია, უცხოელები კითხულობენ, ქართველები ჭიქის ნაყინი. უფრო გადის თოლიას ჭიქა, გემრიელიც არის და ფასიც ნორმალური აქვს და დანარჩენებიც ნორმალურად იყიდება. მარებელი უფრო მეტად ყიდულობს ია დაბალფასიან ნაყინებს, ლიდერის ბარამბოს 50 თეთრიანებს. საქართველოს ბაზარზე წარმოდგენილი ნაყინის ასორტიმენტი ძალზე მრავალფეროვანია. ბარამბო, სამგორი, თოლია, ლიდერის სეზონი და სხვა კომპანიები მომხარებელს სხვადასხვა ტიპის პროდუქციას თავაზობენ. ყველაზე იაფი და ამიტომაც პოპულარული არის ჭიქის ნაყინი. მისი ფასი 40-დან 80 თეთრამდე მერყეობს. დაახლოებით იგივე ღირებულებისაა ესკიმო ანუ ჯოხის ნაყინი, შოკოლადით ან რაიმე ხილის გემოთი. არის კიდევ ნაყინის სენდვიჩი, რომელიც რამდენიმე ფენისგან შედგება. ვაფლი, ნაყინი, შოკოლადი. თუმცა ასეთი ნაყინის მოყვარულებს უფრო ძვირი თანხის გადახდა მოუწევთ. უმეტესად ვარჩევ შესახედაობის მხოლოდ, რომელი უფრო გემრიელად გამოიყურება და გარდა ამისა უფრო დიდ ფირმებს ვეტანებით, როგორც თოლია, ბარამბო, მაგრამ კონკრეტულად ფავორიტი არ გაგვაჩნია, ასე ვთქვათ. თოლია. ყველაზე გემრიელი ნაყინია, რა, ერთხელ და ორჯერ, მე უკვე ყოველთვის თოლიას ხედავდით. გემრიელი და კაი ნაყინია. Ну там ფასის ნორმალურია 50. ბარამბოს ნაყინი ძალიან მომწონს. მე თვითონ პირადად კარამელი მომეწონა ძალიან. ბავშვებსაც ესევე ბარამბინოები, პატარა ბარამბინოებია, კარამელისაც და ვანილისაც. მომწონს ჩამოსასხმელი ნაყინი და ნაყინი ლოკაპალარაში იყიდება. მაგრამ ჩამოსასხმელი ნაყინი ბევრად უფრო იაფია. გემრიელიც არის და რავის. ჩემი აზრით ეს ჩამოსასხმელი ნაყინები უფრო რაღაც ნატურალური არის, ვიდრე იგივე მაღაზიაში რაც იყიდება ეს სტაკანჩიკები. გაყიდვაშია ასევე სხვადასხვა კომპანიის ნაყინი პლასმასის ყუთებში. მისი წონა უფრო დიდია, დაახლოებით 500 გრამამდე. შესაბამისად ფასიც უფრო მაღალი, დაახლოებით 5 ლარამდე. არიან ნაყინის მოყვარულები, რომლებიც სწორედ ასეთ ნაყინს ანიჭებენ უპირატესობას. მათ უყვართ არა ჭიქის ნაყინი ან ესკიმო, არამედ ურჩევნიათ ნაყინი სპეციალური სანაყინეთი მიირთვან. გემოვნებაზე არ დაობენ. ძალიან მიყვარს ჩამოსასხმელი ნაყინი. როცა მომიხერხდება სულ ჩამოსასხმელ ნაყინს ყიდულობ და როცა მინდა საოჯახოს, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ნაყინი ზოგადად ძალიან მიყვარს და ბევრს ჭამ. და რა ვიცი, მიყვარს მარწყვის ნაყინი და შოკოლადიანი ვანილის ნაყინს ვერ ვიტან. თარიღს ვაკვირდები ძირითადად. არ შემხოდრი არის რომ რაღაც დარღვევა რო ყოფილიყო და ძირითადად თარიღს მეც არაფერს. მე ნაყინი იმიტომ ვიყაშოთ ეს სიცხე არის. რა ცოტა გაუგრილდეთ ან არც გემრიელი არის. მიყვარს. თვითონ ბავშვი ყვარს ვაფლის მაროჟნი. უფრო ნაკლები სიტყვოთია, უფრო სასიამოვნოა. მოხკინულის გემო არა აქვს და უფრო სასიამოვნოა რა თქმა უნდა ზაფხულში 15-ის. ყველაზე მეტად მომწონს სამტრედიის ნაყინი, იმიტომ რომ რაღაც განსხვავებული გემო აქვს. წყლის გემო არ დაკრავს თვითონ ნაყინს, რაღაც სხვა შენარევებიც აქვს, თუ არ ვცდები და უკეთესი არომატით არის. და ბოლოს ეგრეთ წოდებული ჩამოსასხმელი ნაყინი. ის იყიდება სწრაფი კვების რესტორან მაკდონალდში, მაღაზიათა ქსელ ნიკორაში და სხვადასხვა კაფეებში. ასეთი ნაყინის ფასი 60 თეთრიდან 1 ლარამდე მერყეობს. ნაყინის ზოგიერთი მოყვარული უპირატესობას სწორედ ასეთ პროდუქტს ანიჭებს. იმისათვის, რომ ასეთი სერიოზული კონკურენციის პირობებში მომხმარებლის გული მოიგონ, ნაყინის წარმოებელი კომპანიები მის დაინტერესებას სხვადასხვა მეთოდით ცდილობენ. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, რეკლამით, როგორც ტელევიზიაში, რადიოთი და პრესაში, ასევე ქალაქის ქუჩებში.
ხშირად ნაყინის მწარმოებლები სხვადასხვა გათამაშებასაც აწყობენ, სადაც მოგების შანსი საკმაოდ მცირეა. მაგრამ ნაყინის იღბლიანმა მოყვარულმა შეიძლება ხელი გამოკრას სერიოზულ პრიზებს, ავტომანქანას, მოგზაურობას საზღვარგარეთ ან კომპიუტერულ ტექნიკას. თუმცა მთავარია მაინც ხარისხი, რომლის გარეშეც მომხმარებლის გულის მოგებაზე საუბარი ზედმეტია. მაშ რა ნაყინს ანიჭებს უპირატესობას მომხმარებელი საქართველოში? სარეკლამოსთან დაკავშირებით მანქანის მოგებასთან მე ვფიქრობ, რომ ნაყინის გემრიელია და თან რეკლამა გაუწვიეს, ანუ არ ჩამხშირეთ, მაგრამ მომწონს. საყვარელი ნაყინია ახლა გავსინჯე კამპარას ნაყინი ჯენიო, ძალიან მაგას მომეწონა, ანუ არის ვაფლი და შოკოლადისგან, ძალიან გემრიელი არის, დღეში ძალიან ბევრს ჭამდა. ასევე ჩამოსასმელი კი არ ლოკა პოლარეს ნაყინი, ანუ ბევრი სხვადასხვანაირი გემო არის და რა ვიცი, ძალიან მაგარი არის. არა, აქ ჩეთვისნიშნულება მომგებიანი ქება თუ წავგებიანი, რა სავარია ნაყინი იყოს. და ჩემი საყვარელი ნაყინი ალბათ ბანანბო არის და გურჯაანი. ბანანბო, თოლია, სამგორი, კამპარი. როგორც ჩანს, ნაყინის მოყვარული საქართველოში მრავლადაა. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ ჩაგვეტარებინა კონკურსი, რათა გამოგვევლინა ნაყინის საუკეთესო კომპანია ქართულ ბაზარზე. ამისათვის ჩვენ ავიღეთ ნაყინის 9 ყველაზე ცნობილი მწარმოებელი. ესენია: ბანანბო, თოლია, სამგორი, გურჯაანი, კამპარა, სეზონი, ლიდერი, იოლი და სელა. და ჩავატარეთ კენჭისხრა, რომლის შედეგად დადგინდება ფინალში გასული 3 საუკეთესო კომპანიის სახელი. მომწონს ბანანბო, სეზონი და იოლი. აუ, გემრიელია და ფასიც არა ისეთი ძვირი და აუ ჩემთვის კარგი. რა თქმა უნდა, ძის გემო უნდა ხონდეს და გემრიელი უნდა იყოს. ბანანბო შემოხვაზე, თოლია და იოლი. ბანანბო ვარჩი, იმიტომ რომ გემრიელი არის, თან ფასიც შესაბამისი არის, ანუ იაფია. და რა ვიცი, მოკლედ მომწონს ას მე და სელა მომწონს, იმიტომ რომ ისიც ან გემრიელია. ბანანბო ის რა ისეთ ა თოლია შემოხვაზე და ის დაქია კამპარი. ბანანბო, კამპარა და იოლი, იმიტომ გემრიელია და ფას ჩაულებრივია და უბრალოდ გემრიელია რა. თითოეული მომხმარებელი ხმას აძლევს მის რჩეულ სამ კომპანიას. კენჭისხრაში დაახლოებით 100 ადამიანი მონაწილეობდა. თუმცა როგორც ამ პროცესის დროს გაირკვა, სურველი გაცილებით მეტი იყო, რასაც ჩვენ მომავალი კონკურსების დროს აუცილებლად გავითვალისწინებთ. ბანანბო, იმიტომ რომ ყველაფერი გემრიელი აქვს და ძალიან მომწონს. თოლია, იმიტომ რომ ბავშვობიდან თოლია მიყვარს და კამპარა, იმიტომ რომ რაღაცები არის, კი ძვირიანი აქვს ზოგი, მაგრამ ძალიან გემრიელია. ყველაზე მეტად მომწონს ბანანბო, იმიტომ რომ ის არაბი აქვს და ძინეთ ძალიან გემრიელია. შემოხვაზე ბანანბო, გურჯაანი და ლიდერი. ბანანბო, იმიტომ ალბათ რეკლამაც მოქმედებს და ხალხს უფრო მეტად იზიდავს. გურჯაანი უკვე დიდი ხანია საზოგადოებასთან არის და გემრიელი და ლიდერი, რა ვიცი, მომწონს, გემრიელი გემო აქვს. შემოხვაზე ბანანბო, გურჯაანი და სეზონი, რადგან ფასის მისაწვდომია და ასევე გემრიელია. ბანანბო, თოლია და სამგორი. მოგწონს, იმიტომ რომ ხარისხიანია და გემრიელია დანარჩენებთან შედარებით, მე მგონი. ხმის დათვლის შემდეგ გამოვლინდა ნაყინის 3 კომპანია, რომელიც საუკეთესოა მომხმარებელთა აზრით. ესენია: თოლია, რომელმაც 65 ხმა მიიღო, ბანანბო 61 ხმით და ნაყინის კომპანია გურჯაანი, რომელსაც 56 ხმა ერგო. თუმცა ეს საბოლოო შედეგი არ არის. ამ 3 კომპანიიდან საუკეთესო უკვე ლაბორატორიული შემოწმების შედეგად დადგინდება. ბანანბო, თოლია და იოლი, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ გემრიელიც არის, ფასიც მისაღებია და ხარისხიანია. ბანანბო მომწონს, იმიტომ რომ არის ძალიან გემრიელი და ტკბილი. თოლია და იოლი. შემოხვაზე 3 ნაყინიას არის: ბანანბო, თოლია და სეზონი. მე სამივეს გემოც მომწონს, ფასი შესაბამისია და ძალიან კარგი გემრიელია. მე შემოხვაზე ბანანბო, თოლია და კამპარა, ფასის გამო და ასევე გემოვნებისთვის. ჩემ გემოვნებაში ხდება. მე ავირჩიე კამპარა, იმიტომ რომ ან გასინჯული მაქვს ბევრი ნაყინი და ძალიან მომწონს გემოს მიხედვით ავირჩიე. ავირჩიე კამპარა, იმიტომ რომ გემოთი ყველაზე ნორმალური ნაყინი ეს არის. Lollipop, lollipop, oh, lolly, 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 lollipop, lollipop, oh, lolly, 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 lollipop, lollipop, oh, lolly, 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 lollipop. Boom, boom. Lollipop, lollipop, oh, lollipop, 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 lollipop,
შესყიდველის აზრი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია პროდუქციის ხარისხის შეფასებისას. მაგრამ არსებობს კიდევ საექსპერტო დასკვნა, რომელიც საბოლოოდ გაგვარკვევს ჩვენც და მომხმარებელსაც, თუ რომელი ნაყინია არამარტო გემრიელი, არამედ სასარგებლოც. დღეს საქართველოში იმდენი ფალსიფიცირებული პროდუქტი შემოდის, რომელიც ადამიანის ჯანმრთელობას დიდ ზიანს აყენებს. ამის შესახებ ბევრი იწერება, ბევრს ლაპარაკობენ, მაგრამ პრაქტიკულად, რომ მერე შედეგამდე მივიდეთ, სამწუხაროდ ასეთი რაღაცა ღონისძიებები არც არ დატარდება. ეს საკითხი ეხება ჯანმრთელობის საკითხს, რომელიც ყველას გვაინტერესებს და ყველასათვის მნიშვნელოვანია. სწორედ ამისათვის ჩვენ განვახორციელეთ ამ პროდუქციის საკონტროლო შესყიდვა თბილისის რამდენიმე მაღაზიაში, რათა შემდგომ მომხდარიყო ნაყინის ხარისხის ლაბორატორიული შემოწმება. საკონტროლო შესყიდვა მიმართა კვალიფიცირებულ ექსპერტებს ლაბორატორია ექსპერტიზა პლუსში, ფინალში გასული ნაყინის სამი კომპანიის პროდუქციის მიკრობიოლოგიური შემოწმება მოხდება. თქვენ ნიმუშების პასუხი სანიტარული ნორმებისა და წესების დაცვით იქნება 5 დღეში. დღეს დაითესება და მეხუთე დღეს გვექნება სრული პასუხი. ამ შემოწმებას გარკვეული დრო დაჭირდა. მიკრობიოლოგიური შემოწმების შედეგად დადგინდა, რომ ნაყინის სამივე კომპანიის პროდუქცია, თოლია, ბარამბო და გურჯაანი, სრულად შეესაბამება სტანდარტებს და უსაფრთხოა მომხმარებლისთვის. პირველად ჩემ პრაქტიკაში სამივე ნიმუში გამოვიდა კარგი. სამივე ნიმუშმა დააკმაყოფილა მიკრობიოლოგიური მოთხოვნები. ეს არის მეზოფილური და აერობული და ფაგოციტო მიკროორგანიზმები. ეს არის ნაწლავი ჩხირის ჯგუფის ბაქტერიები და აურეუსი. სამივე კომპონენტმა მოგვცა დადებითი შედეგი. უნდა აღნიშნო, რომ სამთავეში, ესე იგი, არ გამოვლენილა პათოგენური მიკროორგანიზმები, არც ერთში არ ყოფილა, არც იმისი ნაზარდი, რა ქვია, სტაფილოკოკების, არც ნაწლავი ჩხირის ჯგუფის ბაქტერიები არ გამოვლენილა, არც სალმონელები არიღო ნაზარდი საერთოდ არ მომცა. მხოლოდ მიკრობთა საერთო რაოდენობა ზვართან იყო მიახლოებული გურჯაანის ნაყინში მარტო. ფინალში გასულ სამ კომპანიას შორის მაყურებლის გამოკითხვის შედეგად გაიმარჯვა ნაყინის კომპანია თოლიამ. მან სულ რამდენიმე ხმით გაასწრო მეორე ადგილზე გასულ კომპანია ბარამბოს, ხოლო მესამე ადგილზე ასევე გამოკითხვის შედეგებით გავიდა კომპანია გურჯაანი. საკონტროლო შესყიდვა ულოცავს კომპანია თოლიას გამარჯვებას ჩვენი კონკურსის ფინალში, ხოლო ფინალში გასულ ბარამბოს და გურჯაანს მომავალ წარმატებას უსურვებთ.